Ჩვენ ჯერჯერობით იძულების ზომებს არ განვიხილავთ, თუმცა მივესალმები მე პირადად ცალკეული ბიზნესების ინიციატივებს, რომ გახდნენ თვითონ ეგრეთ წოდებული მწვანე სტატუსის მატარებელი. Ქვეყანაში მეხუთე ტალღა დაიწყო, თუმცა ხელისუფლება არავაქცინირებული მოქალაქეებისათვის დისკომფორტის შექმნას ჯერ ისევ არ ჩქარობს. Ამ კომენტარით ეკონომიკის მინისტრი გასტრონომიის ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის ლევან ქოქიაშვილის ინიციატივას გამოეხმაურა, რომელიც ფიქრობს, რომ სტუმარ მასპინძლობის სექტორში რეგულაციების შემოღება დახურვის საფრთხის არსებობის გამო უმნიშვნელოვანესია. ქოქიაშვილი აცხადებს, რომ არაერთი ევროპული ქვეყნის მსგავსად აუცილებელია კვების ობიექტებში მხოლოდ PCR ტესტის ან COVID პასპორტის მქონე მოქალაქეები დაიშვებოდნენ. Რაც ერთი მხრივ სექტორის სტაბილურობას, მეორე მხრივ კი უსაფრთხო გარემოს შექმნას უზრუნველყოფს. Ჩვენ ვხედავთ საფრთხეს, რომ ძალიან მალე არჩევნების შემდეგ შეიძლება ისევ დავიკეტოთ. Ეს საფრთხელო არ მოხდეს, თან მსოფლიოში უყურებთ ჩვენ სექტორში რაც ხდება. Მოუწოდებთ ყველას, ეს იქნება ხელისუფალი კერძო სექტორი თუ ვინც იქნება, რომ სასწრაფოდ მოხდეს მსგავსი რეგულაციების მიღება, იმიტომ რომ მხოლოდ კერძო სექტორი ანუ ვერაფერს ვერ შეძლებს. Ჩვენ სექტორში მსხვილი ორგანიზაციები ერიდებიან, უნდათ ძალიან, მაგრამ ერიდებიან, რომ ესეთი გადაწყვეტილება მიიღონ. Ეს არის იმის გამო, რელიგიური თვალსაზრისით, პოლიტიკური თვალსაზრისით მნიშვნელოვანი არის, რომ კვების დაწესებულებებს და ზოგადად სტუმარ მასპინძლობის ინდუსტრიამ იგზნო სტაბილურობა. Ჩვენ ვართ არასტაბილურ სიტუაციაში და გავხდით არაფერი მე არ მაქვს საწინააღმდეგო პენსიონერებთან, მაგრამ პენსიონერებისთვის დასასვენებელ ქვეყნად, ანუ რეალურად ამ ქვეყნად ვიქეცით, ანუ იმიტომ რომ არავის აღარ უნდა ჩვენ ქვეყანაში ჩამოსვლა. Ის რასაც საქართველოს ხელისუფლება არ ჩქარობს, არაერთი ქვეყნისათვის უკვე რამდენიმე თვეა სავალდებულოდ შესასრულებელია. Მათ შორის არის ესტონეთი, სადაც უკვე 4 თვეა რესტორნები, კინოები, სპორტდარბაზები თუ სხვა გასართობის სივრცეები მხოლოდ PCR ტესტის ან აცრილი მოქალაქეებისთვის არის ღია. ტალინში მდებარე ქართული რესტორანი ტავერნა თბილისის დამფუძნებელი მამუკელ გორელაშვილი ამბობს, რომ ტესტის გაკეთების საშუალება სტუმრებს ადგილზეც აქვთ. Უარის შემთხვევაში კი მათ საკმაოდ მაღალი საჯარიმო სანქციების გამო უბრალოდ ვერ ემსახურებიან. Ის ვინც ამას არ იკეთებს, ვერ ემსახურებით, არ ემსახურებით, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ხალხი ცოტა არის, ჯარიმებია ძალიან დიდი. იმ შემთხვევაში თუ მიმტანმა შემოუშვეს ეს ადამიანი და დასვა და მოემსახურა, თვითონ მიმტანი ხდის 500 ევროს ჯარიმას, ხოლო თვითონ ფირმა, თვითონ ეგ რესტორანი, კაფე თუ რაც არის, სიხდიან 13000 ევრომდე ჯარიმას. შედარებით იკლოი, სალამ დაიწყო და საერთოდ ეს ყველაფერი, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მალამდე ხალხს ეშინოდა და არ იცოდნენ, 50-50-ზე ან შეხვდებოდა დავადებული ადამიანი, ან არ შეხვდებოდა, ამიტომ ხალხს უფრო უჭირდა მოსვლა და უფრო ეშინოდა. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ აკრძალულია ვაქცინაციის გარეშე და ტესტის გარეშე და ადამიანის შემოშვება, უკვე თამამად შემოდის ხალხი. საკუთარი ინიციატივით უკვე 2 თვეზე მეტია აცრილი ამ PCR ტესტის პასუხების მქონე მოქალაქეებს ემსახურებიან თბილისში მდებარე რესტორნები შავი ლომი, ნინიასბაღი და კაფე ლეილა, სადაც აცხადებენ, რომ ამის გამო არათუ მოქალაქეების რაოდენობა შემცირდა, არამედ პირიქით ჯავშნები მნიშვნელოვნად გაიზარდა. 100% მნიშვნელოვნად მიმაჩნია ესეთი რეგულაციების შემოღება ყველა დაწესებულებაში, ნუ არა მარტო სარესტორნო სივრცეში, ასევე აი ფიტნეს დარბაზები ავიღოთ, თუნდაც სხვადასხვა გასართობი კლუბები. ჩემი აზრით, ანუ ესეთი დრო მოვიდა, რომ ყველას დანიშნია, ხო, ერთმანეთთან კონტაქტი გვეშინია, სადღაც სტუმრობა გვეშინია და შესაძაც იცი, რომ რაღაც ადგილი შენ მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოს გთავაზობს, მე მგონი, რომ უფრო თამამად წახვალ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ფაქტორები გაითვალისწინონ, იმიტომ რომ ყველაზე მეტად სარესტორნო ბიზნესმა იზარალა, როდესაც ეს პანდემია გამოცხადდა და ნუ ფაქტიურად გაჩერდა ეს ბიზნესი და შესაბამისად თუ ჩვენ ამ რეგულაციებს შემოვიყებთ და დავაწესებთ ყველგან, ნუ არა მარტო ერთეულ ობიექტებზე, არამედ ყველგან, შეაკეთებს საშიშროება, ჩემი აზრით აღარ იქნება და არც უნდა განიხილებოდეს. მხოლოდ აცრილი მოქალაქეებისათვის რესტორნების მუშაობას დისკრიმინაციულად აფასებს რესტორანი თაშრეს გენერალური დირექტორი. მაკაც აბუტაშვილი ფიქრობს, რომ ვაქცინაციის ტემპების დაჩქარებისათვის საბჭო შესაბამის უწყებებთან ერთად საინფორმაციო კამპანიის მიმართულებით უნდა მუშაობდეს. ფიქრობ, დისკრიმინაციის ელემენტებს შეიცავს ალბათ ჯერ ერთი გარკვეული შეგნებული და რაციონალურად მოაზროვნე საზოგადოება, ისედაც იცრება ყველა. რესტორნების გარკვეული ნაწილი სტაფის ყოველ შემთხვევაში ჩემთან ასე არის, 99% ორი თანამშრომლის გარდა ყველა აცრილია ჩემი ჩათვლით. შეგნებულ მოსახლეობას რაც შეეხება იცრებიან და ასე შემდეგ, მაგრამ დანარჩენი უნდა იყოს სწორი პროპაგანდა. ჩვენ სფეროში ხლა მწვანე ბილეთები თუ როგორც ამას ახლა დაუშვათ შეიძლება დაარქვან, ხო? მე არ თვლი, რომ ეს იქნება ჩვენთვის გადარჩენის, აპრიორში გადარჩენის შანსი.
Vaccinației tempepis vardnes de COVID-19 დაკავშირებულ statisticas se agangașo tapaseb საქართველოს Business Association. Cușin gamo cuerne bulgan schadebe și băgi heli suplebas mauz adepșe i salos schade sva cuerne bis practica pirda piritu iribic zid saval debulo vaccinației și amogebis șesec